ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ მეუნარგია. შეზღუდულ შესაძლებლობებზე საუბრისას ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი ამ ადამიანების დასაქმებაა. საქართველოში მოსახლეობის 3% განსხვავებული უნარების მქონეა, თუმცა რაც შეეხება დასაქმებულებს, ზუსტი მონაცემები ამისი არ გვაქვს. სამწუხაროდ უმრავლესობა დაუსაქმებელია, თუმცა გამონაკლისის გარდა არსებობენ კომპანიები, სადაც ეს ადამიანები მუშაობენ და ერთ-ერთი ასეთი კომპანია გახლავთ თბილისი ტაქსი 200, სადაც 11 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი მუშაობს. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ამ კომპანიის ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არის მისაბაძი მაგალითი. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან კომპანიის მიმღები ოპერატორები ქეთი ჯორჯიკაშვილი და დავით მარტიაშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის, ვიცი თემა საინტერესოა, გადაცემა ძალიან საინტერესო იქნება. ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2921188, 2921189. დაგვირეკეთ, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. დავით, ქეთევან, თქვენ უკვე კარგახანია მუშაობთ თუ 4 თვე, ანუ თებერვლიდან ხოლმე ჩავთვალე რომ უკვე 1 წელი, ანუ ხო. გასაგებია, თქვენ უკვე 4 თვე მუშაობთ ამ კომპანიაში. მაინტერესებს მანამდე კონდათ თუ არა სამუშაო გამოცდილება, თუ არა და რატომ აწყდებოდით თუ არა პრობლემებს თქვენი სტატუსის გამო და დღეს რა ვითარებაა? დიახ, დავიწყებ მე, დავამთავრე 2008 წელს უმაღლესი, ასე რომ გარკვეული გამოცდილება მაქვს, გამოვყავ მაგალითად მუშაობდი არასამთავრობოში, CHF საერთაშორისო საქართველოში, რეცეპშენის მიმღებად, სადაც ნამდვილად არ შემქნია პრობლემა, ამიტომ იქ იყო ბევრი საქმე კომპიუტერთან და რასაც დღეს მიწევს მუშაობა. ასევე 5 წელია მუშაობ თანამშრომლობ რესურს ცენტრთან, ყოველ წელს საატესტატო გამოცდებზე მე თვაყურეთ. იქაც არანაირი პრობლემა არ მქონია. დიახ, ქეთი, რაც შეეხება თქვენს დიაგნოზს მინდა გააჟღეროთ. ეს არის მარჯვენა ხელის სპირალური დამბლა. ანუ მარჯვენა ხელის თითები უმოქმედოდ მაქვს. მაგრამ ყველაფერს ვაკეთებ მარცხენა ხელის დახმარებით ძალიან. მსმენელს მინდა უთხრა რომ არაჩვეულებრივი გოგონა ბრძანდება და მე საერთოდ ვერ ვატყობ თუ თქვენ რამე ფიზიკური პრობლემა გაქვთ და ჩემთვის წარმოუდგენელია თქვენ არის ახალგაზრდა იყოს დაუსაქმებელი და ძალიან დიდი მადლობა წარსულში იმ კომპანიებს და ახლაც კომპანიას იმისთვის რომ თქვენ დაგასაქმათ. ბატონ დავით, მაინტერესებს თქვენ რა გზა გაიარეთ სანამ მოხვდით ტაქსი 200-ში? და მოგესალმებით ყველას. მეც მაქვს იგივე პრობლემა რაც მაგალითად ქეთის, ანუ მარჯვენა ხელის სპირალური დამბლა, ზომაშიც ცოტა მცირე არის მარცხენა ხელთან შედარებით. როდესაც დავამთავრე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ეს იყო 2012 წელს, მას შემდეგ ვეცებდი სამუშაოს დასაქმების მიზნით, მაგრამ მას შემდეგ რაც ვაგზავნიდი ამ CV-ებს და ხდებოდა გასაუბრების ეტაპი, კომპანიის წარმომადგენლები გამომეცხადებდნენ ხოლმე დელიკატურ ვარს, დელიკატური თავისთავად დადებითი სიტყვა, მაგრამ უარი უკვე ბარიერს ქმნიდა. ასე ვიყავი და დაახლოებით 3 წელი ვიყავი, როდესაც ვერ ხდებოდა ჩემი დასაქმება. წლები მემატებოდა და ბოლოს გამოჩნდა ეს ტაქსი 200, სადაც მოხდა ჩემი ინტეგრაცია სამუშაოსთან. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ მხრივ, მომხმარებელთა მომსახურებით სრულფასოვნად. თქვენ ბრძანეთ რომ გადაცემამდე საუბრისას რამდენიმე ენას ფლობთ. თქვენ დაამთავრეთ უმაღლესი, საკმაოდ განათლებული ახალგაზრდა ბრძანდებით, თუმცა გარკვეული ბარიერები იქმნებოდა. და მიზეზი იყო ეს ვიზუალური, თუმცა იცით რა, არ შემიძლია რა აღნიშნო. გასაკვირია, იმიტომ რომ არანაირ ვიზუალურ რაღაცა ნაკლზე არ არის აქ საუბარი. უბრალოდ მსმენელს მინდა ვუთხრა რომ ამ ადამიანს ცოტა ტკივა ხელი. ესეთი პოპულარული ენით. ტკივილსაც ვერ გძნობთ და მაინტერესებს, როდესაც მიდიოდით გასაუბრებაზე, აი ესე გეუბნებოდნენ, უარი რატომ? იმიტომ თქვენი CV ალბათ აკმაყოფილებდათ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ განათლებული ადამიანი ბრძანდებით, ენები იცით, რატომ? რომ თქვენ ხელი არ მოწონდათ თუ რაში? ვიზუალური მდგომარეობის გამო, ანუ ვინც არის შიშიმოპირი დაახლოებით გამიგებს, რომ როდესაც, ანუ ეს არის ერთ-ერთი კომპლექსი, რაგინაც ჯანმრთელ ადამიანსა და გინდაც შიშიმოპირის შორის, როდესაც
გამთელ ადამიანსა და შიშუმპირს შორის არის ესეთი ბარიერი რაღაც შეცოდების მომენტი იბადება ამ დროს შეიძლება დამსახურებლები ფიქრობდნენ რომ ჩემს მიმართ ისეთი მომთხოვნები ვერ იქნებოდა ხო მაგრამ გასაგებია იქ თქვენ ალბათ ტვირთი არ უნდა გეზიდათ ხო ესეც არის მაგრამ ბარიერი იყო და უნდათ რომ დელიკატურად დამშვიდობებოდნენ ანუ პასუხი იყო ასეთი რომ გადმოგირეკავთ გასაგებია კარგი მაგრამ დადგა თქვენს ცხოვრებაში ის ეტაპი როდესაც თქვენ კომპანია 200-ში დაიწყეთ მუშაობა როგორ მოხვდით უპირველეს ყოვლისა ეს მაინტერესებს ვაკანსიის საშუალებით ერთ-ერთ საიტზე იყო ერთ-ერთ ქართულ საიტზე იყო ეს მისამართი და ვაკანსია სამუშაო აღწერაც და შეშემოპირები ჭირდებოდა დასასაქმებლად შემდეგ მოვედი ცენტრალურ ოფისში სადაც მენეჯერებს გავესაუბრე გულთბილი და ღია მიღება იყო საკმაოდ მათ მიმართაც იყო ესეთი გაოცება ჩემი მიმართაც რომ აქამდე არ ვიყავი დასაქმებული და ორკვირიანი ტრენინგის შემდეგ მოხდა ჩემი დასაქმება ისე როგორც სხვა შემოპირების არის ასევე რა თქმა უნდა ადაპტირებული გარემო. ეხლა ამაზე ჩვენ აუცილებლად ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ და კეთი მაინტერესებს რამდენი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი მუშაობს თქვენს კომპანიაში? როგორც თქვი 11 სხვადასხვა პრობლემები აქვს ზოგი ეტვით მოსარგებლია ანუ მე და დათო ვართ ეს მარჯვენა ხელის პრობლემა რო გვაქვს ეტვით მოსარგებლეები დადიან მაგრამ დამოუკიდებლად ვერ დადიან ვერ გადაადგილდებიან დამოუკიდებლად საშუალებით ну ანუ მანქანა გვემსახურება ჩვენ და დიდით მივყავართ სამსახურში მით უმეტეს ვინც ვერ დადის იმათვის ეტვით ყველაფერი უზრუნველყოფოს ანუ თქვენი მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე თუ დავუშვათ მენტალური შეფერხება არ არის მე მგონი ადამიანისთვის არ უნდა იყოს პრობლემა მუშაობა და აქცენტი არის ზუსტად ამაზე გაკეთებული ხო კომპანიაში რომ სტაფის გარკვეული ნაწილი უნდა იყოს შეზღუდული შესაძლებლობების კი ანუ ჩვენ საკედიდობე პლაზაში გვაქვს ოფისი და იქ მარტო შეშემოპირები ვარ დასაქმებული და ალბათ ფლობთ ინფორმაციას კიდევ აპირებენ თუ არა სტატუსის მქონე ამ სტატუსის მქონე ადამიანების დასაქმებას მაგალითად რა ვიცი ყოველ კვირა ახალი შეშემოპირი მოდის გადის სტაჟირებას ну ზოგმა ვერ გადალახა ეს არ არის რთული მაგრამ ვერ შეძლო და ვერ დარჩა ვერ გააგრძელა მუშაობა მაგრამ უფრო მეტ ხებულობთ ახალს და არიან ადამიანები რომელიც ეხა გადიან სტაჟირებას გასაგებია რაც შეეხება გარემოს ძალზე მნიშვნელოვანია ამ სტატუსის მქონე ადამიანებისთვის გარემო უნდა იყოს ინფრასტრუქტურა მოწყობილი ადაპტირებული რამდენად ადაპტირებულია თქვენთვის გაურობა ჩვენთან ადაპტირებული არის თქვენ პრობლემა არ გაქვთ მაგრამ ეტლით მოსარგებლეებს ჩვენთან არის დაახლოებით 4-5 ეტლით მოსარგებლე ასევე არიან პირები რომელსაც შეუძლიათ ცერული მაგრამ დამოუკიდებლად მაინც უჭირთ გადაადგილება თუ არ დაეხმარე ვერ გადაადგილდებიან, მაგალითად ავიღოთ ეს ადამიანები, რომელსაც გადაადგილების პრობლემა აქვთ. კომპანიის ხელმძღვანელობამ დაუნიშნა მათ მანქანით მომსახურება. ანუ ისინი დილით მანქანამათ მიაკითხავთ, როდესაც ეწყება სამუშაო საათები, წამოიყვანენ, სამუშაოს დამთავრების შემდეგ ასევე მოაკითხავთ უმძღოლი და ისევ წაიყვანენ სახლში. ოფისში არის რა თქმა უნდა ლიფტი. სრულად ადაპტირებულია, დიახ. ლიფტი თავლენ თავისუფლად არანაირი პრობლემა არ არის. ასევე ოფისში კართან შემოსასვლელში მე ვნახე რომ პირადად პანდუსი გააკეთეს პირადად კომპანიის უფროსმა გააკეთა თვითონ მოაჭრევინა იქ. ბოდიში აღნიშნა რომ მივედით სარიელი ოფისი იყო და თვითონ ეტლით მოსარგებლეები მაინც სომის მიხედვით ანუ რაზომ ყველაფერი შეათანხმეს თვითონ თანამშრომლებთან. ნუ მომავალ თანამშრომლებთან და ისე მოაწყვეს ოფისი. დიახ. ძალიან ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში რასაკვირველია ეს ადამიანები ვერ დასაქმდებოდნენ. მართლაც მისაბაძე მაგალითია და კიდევ ძალიან დიდი მადლობა თქვენი კომპანიის ხელმძღვანელობას. ძალიან საინტერესო საკითხამდე მივედით. ეს ყველაფერი ძალიან კარგი. ეს არის კერძო კომპანია, მაგრამ უმნიშვნელოვანესია რასაკვირველია სახელმწიფოს მხარდაჭერა და დახმარება. მაინტერესებს რამე შეღავათები გააქვთ, ანუ გრძნობთ თუ არა სახელმწიფოს მხარდაჭერას? მხარდაჭერას. ანუ თავიდან რაღაც კურიოზული მომენტი შეიქმნა, როდესაც გავიგან ვაკანსიის შესახებ და ბატონ ნიკას გავესაუბრე ამ კომპანიის ხელმძღვანელს. შევეკითხე ესეთი კითხვა, რომ ეს თქვენი კომპანია სახელმწიფო არის, სახელმწიფოს მიერ არის შექმნილი თუ რა. ჩვენთვის წარმოუდგენელი იყო, რომ კერძო სექტორი ამ ხელა ყურადღებას მიაქცევდა ამ თემას. გამიკვირდა და მადლობა გადავხადე, რომ ეს იყო კერძო, აბსოლუტურად ადამიანმა რაღაცა სოციალური პასუხისმგებლობა იგრძნო და დაასაქმა ის კეთილნება იყო, რა თქმა უნდა. კეთილნებით დაასაქმა ხალხი. და ვიცი ანუ კერძოა და არ რა შეეხება
დიახ, სახელმწიფოს მიდგომას, ახლა ჩვენ თუ თვალს გადავავლებთ ევროპულ გამოცდილებას, ანუ რასაკვირველია სახელმწიფოსგან დიდი მხარდაჭერა აქვთ კომპანიებს, იმიტომ რომ შესაბამისად არის ძალიან დიდი საგადასახადო შეღავათები, როდესაც კომპანიაში მაგალითად გერმანული მოდელია ესეთი 100%-დან, კერძო კომპანიაში 5% უნდა იყოს დასაქმებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. სახელმწიფო რასაკვირველია ავალდებულებს, მაგრამ შესაბამისად სერიოზული შეღავათები აქვს კომპანიას. თქვენ შემთხვევაში მე მაქვს ის ინფორმაცია, რომ უბრალოდ არ იბეგრება თქვენი ხელფასი. შიშიმოპირებმა წარმოადგენს ცნობა, ანუ ჩვენ საშემოსავლო სამსახურში მოვიპოვეთ ეს ცნობა და ყველგან ეგრე არის. საშემოსავლო ეს დაუბეგრავი ის 20%-იც არის ჩამოსაჭრელი საერთოდ. ეგ მოგვიხსენეთ და ჩვენ ვიღებთ ხელფასს სრულად. ეს არის ერთადერთი შეღავათი, თუმცა ალბათ ეს არის თქვენთვის და კომპანიასთვის. კარგით, ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად შეგახსენებთ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან კომპანია თბილისი ტაქსი 200 მიმღები ოპერატორები შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე პირები ქალბატონი ქეთი ჟორჟიკაშვილი და ბატონი დავით მარტიშვილი. მე აქვე მინდა ისევ გადავუხადო დიდი მადლობა კომპანიის ხელმძღვანელობას იმისთვის რომ მათ დაასაქმეს 11 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი და კიდევ აპირებენ დასაქმებას. დიახ, ეს არის მათი მართლაც კეთილი ნება და სამაგალითოა, მისაბაძია. მსმენელს შევახსენებ ჩვენ საკონტაქტო ნომრებს 292 11 82 292 11 დაგვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. დავით ქეთევანი, ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით, რასაკვირველია თქვენი დასაქმება. ეს არის ზოგადად კომპანიის კეთილი ნება, მაგრამ როგორია სახელმწიფოს მიდგომა? ანუ კომპანია რაიმე შეღავათებით სარგებლობს თუ არა, საუბრისას გაირკვა რომ ერთადერთი არის ის რომ თქვენი ხელფასები არ იბეგრება. ეს არის რასაკვირველია შეღავათი თქვენთვის, ხოლო რაც შეეხება ხა კომპანიისთვის, ხო, არანაირი მხარდაჭერა. მაგრამ ვიქონიოთ იმედი რომ მომავალში ნელ-ნელა სახელმწიფოც ამ მიმართულებით გააქტიურდება, იმიტომ რომ ხა მსმენელს მინდა უთხრა, მე ამ ახალგაზრდებს უყურებ, აქ არანაირ შეზღუდვებზე არ არის საუბარი. ადამიანის შესაძლებლობებს ვერ გასაზღვრავს ვერაფერი. ფიზიკური შეხედულება ვერ გასაზღვრავს, რა თქმა უნდა, რამდენად გონებრივად არის განვითარება. ჩვენთან ბევრი ეტეთ მოსარგებლია, მაგრამ იმაზე უკეთესად მუშაობს, ვიდრე უბრალოდ ადამიანი, ხო? დიახ, თქვენ ძალიან საინტერესო რამ ბრძანეთ ახლა. ამ ადამიანებს განსაკუთრებული პასუხისმგებლობის გრძნობა აქვთ. თუნდაც იქიდან გამომდინარე, ალბათ ამეთანხმებით, ხომ ფსიქოლოგიური მომენტია. ამ ადამიანმა თავის თავს უნდა დაუმტკიცოს უპირველეს ყოვლისა და შემდგომ საზოგადოებას ის, რომ მას ამის კეთება შეუძლია და აქტიურებიც არის. აქტიურები პასუხისმგებლობის გრძნობა აქვთ და მათ მიერ შექმნილი პროდუქტი არის ყოველთვის საუკეთესო. ასევე საინტერესოა ის განვლილი გზა. თქვენს მიერ განვლილი გზა. თქვენ რასაკვირველია, სწავლობდით სკოლაში, შემდეგ მიიღეთ უმაღლესი განათლება. გქონიათ თუ არა რამე პრობლემები? სკოლაში მე პირადად არ შემქმნი, არ მაქვს ისეთი ფიზიკური მდგომარეობა. უმაღლეშიც არა, ნუ დასაქმებასთან დაკავშირებით კი, ხა დათოს უფრო აგზობილეს, მაგრამ მე მაქანდეც არ მისულა საქმე. იყო მომენტი, რომ მე ჩემთან ფსიქოლოგიური მომენტი, რომ სიოს არ გზავნიდი, რომ ან თქვენ თავად გქონდათ ეს პრობლემა. არ შეხვედროდი მაგ პრობლემას, თავს ვიცადი მე თვითონ. დიახ, ვისგან იცავდით საკუთარი თავისგან, ხალხისგან. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ ისეთი სიტუაცია იყო, მაინც საზოგადოების ცნობიერება მიმართულებით იყო ძალიან დაბალი და მიდგომა იყო არაადეკვატური. სხვანაირი სტანდარტების ისინი უნდა თქვენს იცით, რაღაც მოდელის სტანდარტების ხალხი. მაგრამ ეს იყო წარსულში. დავტოვოთ ეს წარსულში. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. ახლა როგორი მდგომარეობა? ახლა უკვე დაიწყო თემაზე საუბარი. ეს უპრეცედენტო იყო საქართველოში, როდესაც შემოპირები დაასაქმეს ხო ეს 200-ში. ანუ დავალი პროცესია. ეს არის სამაგალითო პროექტი, რომ დანარჩენმა კერძო სექტორმაც დაასაქმოს ეს ადამიანები, ნუ ექნებათ გაუცხოება მათ მიმართ და მათი გონებრივი და რა პოტენციალიც აქვს ამ ადამიანებს მაქსიმალურად გამოიყენონ. არ არის აუცილებელი რომ მათთან რაღაც სხვანაირი მიდგომა იყოს ან დათმობა, ზედმეტი ან რაღაცა.
შექმნა სამუშაო გარემო, სამუშაო პირობები, რომელსაც შეძლებს ეს შიშიმო პირი რომ შეასრულოს, დანარჩენს თავის მოვალეობას ის შეასრულოს, როგორც ჩვენთან არის, არანაირი პრობლემა არ არის. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის თქვენი მიდგომა ის რომ თქვენ არითხოთ რომ რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება არის ეგ არის დამამცირებელი. აი ეს არის ამოსავალი წერტილი. ამ ადამიანებისთვის ეს არის დამამცირებელი, დიახ. ანუ ხედავ რომ ვიღაცა არ გენდობა, ვიღაცა ებრალები უბრალოდ და იმიტომ ეს არის ძალიან ცუდი. დიახ, თქვენ ბრძანდებით საზოგადოების სრულფასოვანი წევრები და მიდგომაც უნდა იყოს აბსოლუტურად ჯანსაღი. ანუ მოთხოვნაც ხო, აბსოლუტურად ისეთივე როგორც სხვა თანამშრომლების მიმართ. მაგრამ საქმე იმაშია რომ მაინც საზოგადოებამდე ინფორმაცია ბოლომდე რატომღაც არ მიდის. კი, დამეთანხმებით სახელმწიფო სტრუქტურები მაინც გააქტიურნენ, ხო, ჩართულია ყველა სტრუქტურა, ვისაც ეს უშუალოდ ეხება. ერთეულებს სასაქმებს. ხო, მაგრამ ერთეულები კი არის, გამონაკლისია არის, ჩვენ ვიცით ახლა არ დავიწყებ ჩამოთვლას. რამდენიმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დასაქმებულია, მერიაში არიან დასაქმებულნი და მინდა გითხრათ რომ აი პირდაპირ ვიტყვი ნეტა ასეთი თანამშრომელი ყველას ყავდეს ხო, იმიტომ რომ იმდენად აქტიურები არიან, იმდენად მომზადებული და ჭკვიანი ადამიანები, რომ მე მგონი ყველა სტრუქტურას ჭირდება მსგავსი კადრი. მოტივირებული კადრი ყველას ჭირდება. მაგრამ საქმე ის არის რომ ცნობიერება მაინც არის ეტყობა არა ჯანსაღი, დამოკიდებულება, მიდგომა, იმიტომ რომ კერძო სექტორი ერიდება, როგორც თქვენ დავით ბრძანეთ, რომ აი ესე ძალიან კულტურულად გიშორებდნენ თავიდან. რაშია საქმე? მედია გააქტიურებულია, მშობლები აქტიურობენ. რა ხდება? აი ქეთი, მინდა პარალელი გაატაროთ, თქვენ რას ფიქრობთ? ინკლუზიური განათლების პრობლემა, როდესაც ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა, სრულფასოვანი არის ამის პრობლემები აქვს. ისინი ერთად არ იზრდებიან და მათ შორის ეს არის უკვე ბარიერი, როდესაც უკვე შიშიმო პირი 18 წლის ასაკში დააპირებს გამოსვლას გარეთ, ის უკვე აღარ იცნობს თავშოთ ჯანმრთელად საზოგადოებას, ძირითად საზოგადოებას, ვისაც აქ ერთმანეთში კომუნიკაცია, ისინი არ იცნობენ. ასევე ასე ვთქვათ, ჯანმრთელი საზოგადოებაც ვერ არ იცნობს შიშიმო კომუნიკაციის პრობლემაა. ყველგან უნდა მოხდეს მადათი გაუცხოება და ეს აი უაზრო გრძნობების გამოვხვა, რომელიც აბსოლუტურად ზედმეტი არის. თუმცა ინკლუზიური განათლება დანერგილი და საჯარო სკოლებში დადიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, მაგრამ მაინც ალბათ ეს არ არის საკმარისი. ეხლა დიახ, ჩემი თაობა არ იყო ეგ. აი თქვენ მაშინ რა მდგომარეობა იყო ეგრე ყავს მეგობარი, რომელსაც სახში მიდიოდნენ მასწავლებლები. ეს გოგო თვითონ სიცოცხლით სავსეა, მაგრამ ეხლა რამდენი არის რომ დაითგუნვებოდა და ჩაიკეტებოდა სახში. ამიტომ ეს ჩემი თაობა ეს ხვანაირი არის, დაჩაგრული თაობა მაგხრივ რომ არ ხდებოდა ურთიერთობა ერთმანეთთან და შესაბამისად ეხლაც უჭირთ საზოგადოებაში გამოსვლა რომ ითხოვენ გამოდით ეს ადვილი არ არის ხალხლა. რასაკვირველია ნებისმიერი ადამიანი სახში რომ ჩაკეტო, არ აქვს მნიშვნელობა ხო სტატუსის მქონე არის თუ არა და შემდეგ რომ 18 წლის მერე რო უთხრა რომ ახლა უნდა გამოხვიდე გარეთ და უნდა მოხდეს ინტეგრირება, ეს არის წარმოუდგენელი. თვითონ ეს ძირითადი საზოგადოებაც ჩაკეტილი არის ამ შიშიმოების გამო. ისინი სხვარიც. ეხლა ნელა იხსნებიან, კი, მაგაც მეგე შემჩნევა რა თქმა უნდა, რა იყო იმასთან შედარებით. მე მყავდა ამდენი სტიგმა არსებობს, ხო დაუშვათ შიშიმოპოლის მიმართ, რომ გამიგონია მეც ეს ძველი თაობისგან მაგალითად რომ რაღაცა წინაპრების წოდები და რაღაც ხანი შეხედულებები აქვს და ეგეთი რაღაცა ძალიან არაჯანსაღი შეხედულებაა და მეგონი ზედმეტი ამაზე საერთოდ საუბარი დიახ. კი ბატონო, ასევე უნივერსიტეტში ერთ-ერთი ლექციის დროს ეკონომიკის მასწავლებელმა ლექტორმა ასეთი თემა დაასახელა, რომ ანუ პენსია დაუშვათ, ესეთი შეღავათები ეკონომიკისთვის არის აბსოლუტურად ტვირთი და არამონგებიანი. ანუ რატომ დაუხადოს მომუშავე ადამიანმა თავისი საშემოსავლოდან არ იყო დაკონკრეტებული გინდათ ეს აუცილებლად შიშიმო პირი იყოს ან მოხუცებს ანუ ვეტერანებს. ხო, მაგრამ ეს იყო ერთი ლექტორის მოსაზრება. ერთი ლექტორის მოსაზრება, რომელიც დაუშვათ აუცილებს მე ლექტორს მივაქვს პრეტენზია არც მქონია, მაგრამ უბრალოდ ადამიანი აი აქ ცნობიერებას ვეხები რომ ხო შეიძლება ადამიანი ერთ დღეს ჯანმრთელი იყო, მაგრამ მეორე დღეს სხვისი დახმარება დაგჭირდეს. მოხუცებულებამდე ყველა მიაღწევს, ხო ყველას დაჭირდება ასეთი შეღავათები და რაღაცა. ნამდვილად გეთანხმებთ, არავინ არაფრისგან არ არის დაზღვეული, დიახ.
ნებისმიერ დროს შეიძლება ადამიანი ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეს, რომ ერასდროს ვერ წარმოუდგენია და საერთოდ არ უფიქრია. და აქედან გამომდინარე, ალბათ მაინც ინფორმაციის ნაკლებობა და რაც მეტად ვისაუბრებთ, ანუ რაც უფრო გააქტიურდება მედია და დამეთანხმებით ალბათ რაც უფრო კარგ კონტექსტში წარმოაჩენს ამ ადამიანებს, გულისხმობ წარმატებულ შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე პირებს, აი თუნდაც თქვენ მით უფრო გაჯანსაღდება საზოგადოების დამოკიდებულება და შეიცვლება, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა დავანახოთ, რომ თქვენ ჩვეულებრივი ადამიანები ხართ, ცხოვრობთ ჩვეულებრივად და შეგიძლიათ ისეთივე წარმატებულნი იყოთ, როგორც დანარჩენები. ამიტომ მიდგომაც უნდა შეიცვალოს. და დარწმუნებული რომ მომავალში მართლა დაინახავენ და გამოსწორდება სიტუაცია, იმიტომ რომ სადაც ჩვენ უბრალოდ იქ ალბათ სხვაც მოიფიქრებს ამას და დაასაქმებს ამ შესაძლებლობის მქონე პირებს. მე რა ჯერა და დარწმუნებული რომ ასე მოხდება. ორგანიზაციებმაც უნდა დაიწყოს. თუმცა კარგი იქნება სახელმწიფოსგან გარკვეული შეღავათებით ხო სტიმული უნდა მიცეს სახელმწიფო, ანუ კანონმდებლობაში უნდა იყოს ცვლილებები, ხა იურისტი არ ვარ და ვერ ვიტყვი ზუსტად, მაგრამ უნდა შეუქმნას სახელმწიფო სტიმული კერძო დამსახურებებს, რომ აიყვანონ ესეთი პირები. თვითონაც კონდეთ გამოჩენა. ეს არ არის არანაირად დამაუცილებელი რაღაცა. არა, იცით რა არის, ეს არის უნიშნელოვანი, რომ დამსაქმებელი 20 წლის არ იქნება, ხო? დამსაქმებელი იქნება დაუშვათ ჩავთვალოთ 40 წლის ზემოთ, ხო? ამ სერიოზული კომპანიის ხელმძღვანელი და სამწუხაროდ ამ თაობას სხვა შეხედულება ქონდა შეხედული შესაძლებლობების მიმართ, ну გამონაკლისის გარდა და არის შიშის ფაქტორიც, ხო? იმ თაობის წარმომადგენლები არიან, რომელთაც საერთოდ არ აქვთ ინფორმაცია, არ იციან და ეშინიათ. აქედან გამომდინარე, უკვე სახელმწიფო, როდესაც წაახალისებს და ექნება სტიმული, ხო? მოდით ესე ვთქვათ, შეიძლება გარისკოს. კი, რა თქმა უნდა. დია. მაგრამ შედეგსაც ნახავს პრობლემა. დია. და მე უკვე რასაკვირველია, თავად დარწმუნდებიან ეს ადამიანები, რომ დამსაქმებლობის გულისხმობ, რომ აქ არანაირი პრობლემაზე საერთოდ არ არის საუბარი, პირიქით. აქტიურები და შეშემოპირს არ უნდა შეხედონ, რომ ვითომ სუსტ ადამიანს პირიქით ისინი ძალიან ძლიერი ადამიანები არიან, მათ უფრო მეტი აქვთ გადატანილი, ასე ვთქვათ. მათ უფრო მეტი აქვთ ნაფიქრი თავიანთ თავზე და თავიანთ ახლობელებზე და გარემოზე საერთოდ და არ შეიძლება მათგან იზოლაცია რა, მათი იზოლაცია არ ხდება დანარჩენი საზოგადოება თვითონ ახდენს თავის იზოლირებას ამ ხალხის რა. მაინტერესებს როგორი იყო თქვენი მეგობრების დამოკიდებულება, როდესაც გაიგეს რომ თქვენ დასაქმდით. და გავრცელდა თუ არა ეს ინფორმაცია? ეს ძალზე მნიშვნელოვანია. კი, გავრცელდა ჩემს ანათესაურშიც გავრცელდა, ჩემ მეგობრებშიც გავრცელდა. მათი მხრიდან ახლა ჩემი მიმართ არ იყო დიდი გაკვირვება, იმიტომ რომ ისაც ფიქრობდნენ რომ ჩემი დასაქმება რატო უნდა ყოფილიყო პრობლემა იყო იგივეს. ჩვენ შემთხვევაში ესე იყო, კი, ანუ ჩვენ ახლა თუმცა მათ ალბათ იციან რომ თქვენს გარდა იქ უამრავი ახლა ეთლის მოსარგებლები არის. შეიძლება იყოს გაკვირვება, ანუ ეთლის მოსარგებლეს ანუ ამას უფრო მიაწერდნენ ასიც არის რაღაცა კომპანიის შემქმნელის კეთილნებას, ხო? დია. მაგრამ ფაქტი არის რომ ის ხალხი მუშაობს და იმ ხალხისგან დიდი პოტენციალი მოდის და დახმარება კომპანიის მიმართ. თან რა შეეხება ახლა სპეციფიკას, ხო? როდესაც საუბარი არის მიმღებ ოპერატორზე, რა მნიშვნელობა აქვს ის სკამში იჯდება თუ ეთლში იჯდება, ხო? არავისთვის. იქ თავი მეტყოლება და სწრაფად სარაკლია არა. ოპერატიულობა, აი მაინტერესებს რა შეეხება ოპერატიულობას. რამე პრობლემები ხო არ იქნება, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ერთი თანამშრომელი ყავთ ცერებრალური დამბლა დიაგნოზით, ცოტა მეტყოლების შეფერხება, რამდენად კომფორტულია მისთვის მუშაობა. მე ვერ ხვდები ამისთვის პრობლემა. არანაირი, ამიტომ მოდომება ინტერნეტით. ალია ტექნიკურად ისე არის ყველაფერი აწყობილი. არანაირი პრობლემა არ არის მისთვისაც კი ეს მუშაობა და ლაპარაკობთ ნორმალური ადამიანი ლაპარაკობს, ვიცი ისეთი ოპერატორები ზოგადად ეხა ჩვენთან საერთოდ ნელა მეტყველებენ და ის ყველანაირად ცდილობს აქტიურად და არ ცუდება დიდხანს იმ სამართლის შეკვეთის მიღებას არანაირად. და არის ძალიან დიდი შანსი იმისი, რომ ზოგადად გაუმჯობესდეს კიდევაც, ხო? მსგავს სიტუაციაში ადამიანის მეტყველება. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება იმისთვის, რომ მოგძანდით. ისევ და ისევ მინდა აღვნიშნო, დიდი მადლობა თბილისი ტაქსი 200-200-ის
ხელმძღვანელებს იმისთვის, რომ მათ დაასაქმეს ამდენი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი. ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ, მსმენელს შევახსენებ. ქეთემან ჟორჟიკაშვილი, დავით მარტიშვილი, ეს ადამიანები სტატუსის მქონე არიან, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, თუმცა არაჩვეულებრივად მუშაობენ და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანია აპირებს და არის რამდენიმე ვაკანსია, რამდენიმე თუ ბევრი. არის ყოველ შემთხვევაში ისინი აპირებენ კიდევ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების დასაქმებას. ეს არის ნამდვილად მისაბაძი მაგალითი. მე გისურვებ წარმატებებს, ჩვენს კი ერთი გვირით ვემშვიდობებით. დროებით. უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერიდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.